არის, არაფერს არ აძლევს თავება უწევთ. ეს ბანკებთან უნდა ბანკებთან დაღუპა ხალხი. 1% არა, შეერი დადის ნახევრები. იმ ხელა პროცენტებია რომ შეერი დადის ხალხი. არავითი არ მიუწია შვილო, არავითი. არ გსმენია. ვენ. ინტერნეტ გამოცემა დიახ. და ძალიან ყმაყობილები ვარ ამ თავრობის. არა ვარ ყმაყობილები, არა ვარ. ვენ ხარ, ვენ არა ვარ. რავიცი მე ორი წელია რომ ესმის, რომ უფრო ცოტა გაზრდეს და არ არის ასეო. უკაცენ გასწრინ. აქ შეიძლება უკაცენდავა. როგორ მოხდა ეს რა უკაცენდა მოხდა? არ არსებო. დიდი თემის ჯუ. არ ხსმენია თუ მსგავსი რამ არის, კი? არა. რეკლამაში არის, ხო? ისე არ არის სწორს მე. არა, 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 სწორია. კარგი, საერთოდ რაღაც დაუწყია თამთავი ეს კი. დარგეიეთ, მსგავსი რამ. ძალიან გავიგე, მაგრამ ამ თავრობის არაფერი არ მჯერა. რატომ? იმიტომ, რომ სახალხისთვის არც ერთი თავრობა არაფერს არ აქვს. ძალიან ცუდია ეს. ძალიან ცუდმა დაღუპა ხალხი. კიდევ სასწესხე თვითონ ადამიანი აქვს ჩვენ დაჯგუფებას კიდე იქით გვატყავებენ 1% კარგი დრო სა რომ ქვეყანაში ცხოვრობთ საქართველოში ხართ თქო თუ რამე სამას მე ვარ სხვა შანს ფეს გამარჯვების ხმასაც ხმას პერონდა მთავრობას 1% ხმას ელოდება 1% სახით